გამარჯობა, მეგობრებო. მე ვარ მაესტრო გიორგი გოჩელეიშვილი. თქვენ კი კლავ იმყოფებით ჩანელზე Fight Zone. ჩვენ ვიწყებთ. დღევანდელი შუალედური ვიდეო მე გადავიწყე რომ მიუძღვნა უშუალოდ MMA დრილებს. როცა გადავედი სტრაიკინგიდან MMA-ში და უშუალოდ ბოქსიდან მომიწია, ასე ვთქვათ, გადასვლა MMA-ში, როცა ფეხების დარტყმებით ფრიად დავიწყებული მქონდა. კრივიდან MMA-ზე გადასვლის დროს იმასთან ერთად, რომ ფეხების დარტყმების გახსენება მომიწია, თანაც ყველაზე ძნელი იყო ლოუკიკების გახსენება, იმიტომ რომ ბოქსის ტექნიკა არ არის გათვალისწინებული ფეხზე თავდასხმაზე. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ძალიან გამეჭირდა ჭიდაობისგან თავის არიდება და არტერში თითქმის აზრზე არ ვიყავი რამე კეთებია. ამ გადასვლის დროს აღმოვაჩინე, რომ ბევრი სუსტი წერტილი მაქვს უშუალოდ MMA-ისთვის. იმასთან ერთად, რომ ჩემს ჩუბის სკილს ბევრი ტექნიკური ხვრელი ჰქონდა, აღმოვაჩინე ის, რომ ძალიან მალე ვიღლები. დღემდე ჭიდაობა მეტად მალე მღლის და სხვანაირად მღლის, ვიდრე სტრაიკინგი. მე გამოვავლინე ასეთი რამ, რომ ყველაზე ძალიან მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად თითქმის კარგად მომზადებული ვარ და სირბილი არ მიჭი, სხვა ვარჯიშების გაკეთება გამძლეობაზე დიდი პრობლემები არასდროს არ მქონია. მიუხედავად ამისა, ეს მიქსი ჭიდაობის და MMA-სი კიდევ უფრო მაგრად მღლის, ვიდრე ძალკე აღებული ჭიდაობა. ამიტომ დავფიქრდი, თუ რატო ხდება ასე და უშუალოდ რატო ვიღლები სტრაიკინგიდან ჭიდაობაზე გადასვლის დროს და პირიქით. უპირველეს ყოვლისა, ფსიქოლოგიურად ვიღლები ადამიანი, თუ ყოველთვის ელოდები თავდასხმას და ყველანაირად ვთქვიობ, რომ ჭიდაობისგან თავი აერიდო. უშუალოდ ეს იმაზე მუდმივად ფიქრი, რომ ჭიდაობაში არ ჩაგიყოლიოს და რა გააკეთო ამის საწინააღმდეგოდ, ძალიან ღლის. გაძაბული ხარ უფრო მეტად ბევრ ფინტებს და ზოგადად მოძრაობებს აკეთებ ოქტაგონში თუ რინგში, ამიტომ თავისთავად მეტი ენერგია იხარჯება და უფრო მალე ვიღლები. კიდე იმის თქმაც არის საჭირო, რომ მუდმივად სართულებზე გადასვლა, მე ბოქსის სართულებზე არ ვიძახი, კორპუსიდან თავზე დარტყმების გადაშენა და პირიქით ეს სხვა საქმეა. მე მაქვს ლაპარაკი უშუალოდ დაწექი ადექიზე. ეს ჩემთვის მიუჩვეველი იყო ბოქსის დროს და ამიტომ ცალკე ყურადღება მინდა დღევანდელ შუალედურ სერიაში დაუთმო უშუალოდ იმ ვარჯიშებს და დრილებს, რომელიც საშუალებას მოგვცემს იმისთვის, რომ სათანადო გამძლეობა და ჩვენი ორგანიზმი მივაჩვიოთ დგომში ბრძოლასაც და უცბად დგომიდან ჭიდაობაში გადასვლას, პარტერზე აღმოჩენას და ასე შემდეგ. პირადად ჩემი კიდე ერთი ნაკლი, რაც აღმოვაჩინე MMA-სთვის, რაც მღლის და რაც კიდე დასახვეწი მაქვს, ეს ისაა, რომ მუხში ვარ სუსტი. არასდროს არ მეკონა, რომ მუხში სუსტი ვიყავი. იმის დროს არასდროს არ გამჩენია ეს პრობლემა. არც კიკბოქსინგის დროს კიდად, მაგრამ რაც შეეხება დაბალ დგომს, ეს მიღლის ფეხებს და უშუალოდ რამოდენიმე ვარჯიშებია, როგორც მაგალითად ფეხში შესვლა, რომლის ტექნიკური მხარეც დასახვეწია და ტექნიკური მხარესთან ერთად ეს მოძრაობები აკრავს მუხში მამაგრებს. მივდივართ ისევ გორიჯვარზე. დღეს დროზე არავდივარ, იმიტომ რომ მინდა შევინარჩუნო ენერგია. მინდა შევინარჩუნო ენერგია თანბრძოლისთვის და ამ ვარჯიშებისთვის, რომელიც დაგვეხმარება ფიზიკურად მომამზადოთ იგი უშუალოდ MMA-ის წესებით ჩხუბისთვის. აბაწავეთ.
გაუდგეთ ძას. მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება სამ მოძრაობაზე, რომელიც მუხლს გაგვიმაგრებს. პირველი მომენტი ის არის, რომ უნდა მივეჩვიოთ უფრო დაბალ დგომში გადაადგილებას, უნდა მივაჩვიოთ ჩვენი ფეხები უპირველეს ყოვლისა და ზოგადად სხეული. სტრაიკინგში თუ ვდგევართ ესე ან მაქსიმუმ განიერ დგომში, ფეხების ასე ვთქვათ გაჩაჩვის ხარჯზე პირველ რიგში ჩავდივარ დაბალ დგომში და ესეც დროებით ხდება ხოლმე. ძალიან იშვიათად მინახია, რომ ბოქსიორები ან ზოგადად სტრაიკერები სულ დაბალ დგომში ახორციელებდნენ ბრძოლას. არის გამონაკლისები, მაგრამ როგორც წესი, მითუმეტეს ჩემი ანთროპომეტრიის მქონე სტრაიკერები ცდილობენ, რომ აღლა იყოს თავის მეტოქეზე, ამიტომ მე მიუჩვეველი ვიყავი ასეთ დგომში გადაადგილებას. ესე იგი, რას გვაძლევს ასეთი დგომი და რა მოაქვს მას ამასთან ერთად? რა თქმა უნდა, სულ ასეთ დგომში დიდი ალბათობით არ გაატარებთ თქვენ SMMA ბრძოლას, მაგრამ მეტი წილი ნახევარი მაინც მოგიწევთ დაბლა ყოფნა, თუ გინდათ რომ ფეხებისგან თავი დაიცვათ. თავისთავად თქვენი ფეხი უფრო დაცული ხდება მოჭიდავის მოძრაობებისგან, თუ უფრო დაბალ დგომში დგეხართ. მაგრამ ამას თავის ნაკლიც მოაქვს. იმის გამო, რომ მიუჩვეველი ხართ ასეთ დგომში გადაადგილებას, თავისთავად უფრო დამღლელია. და კიდე მეორეც, ამ დგომიდან ფეხის გაშლა, დარტყმები, იგივე ხელის გაშლა ცოტა მიუჩვეველია, ცოტა სხვა დინამიკა მოძრაობის. კიდე ისიც გაითვალისწინეთ, რომ სხვა დისტანცია და თავისთავად იმასთან ერთად, რომ მიუჩვეველ დგომში გიწევთ მოძრაობა, თავისთავად მეტი მოძრაობის გაკეთება გიწევთ, რომ თქვენი დისტანცია დაიკავოთ მაქსიმალურად, დგომების მეტი შეცვლა და ამასთან ერთად თქვენი თავი ნაკლებად დაცული ხდება. იგივე იმ მეტოქის ფეხის დარტყმისგან, რომელიც თავამდე ძნელად აწვდენს ფეხს, თქვენ თავი როცა ჩამოგაქვთ კერდის ან უფრო წელის დონეზე, თავისთავად წიხლისთვის უფრო ადვილად გასარტყამის ამიზნე ხდება. ამიტომ თავისთავად ასეთ დგომს მეტი თავის მოძრაობებიც მოაქვს, უკან გაწევა, შემოსვლა და თავისთავად მეტი თავის მოძრაობები და მეტი სიფრთხილე, არამარტო ჭიდაობის მიმართ, არამედ თავში დარტყმების მიმართ, უპირველეს ყოვლისა ფეხით თავში დარტყმების მიმართ. და ეს თავისთავად დამღლელია, მაგრამ თუ თქვენ ასეთ დგომში შეეჩვევით მოძრაობას, თავის მოძრაობას, უკლონებს აქედან, ბუქნებს, აცილებს, უკან გაწევებს და ასე შემდეგ, თქვენი MMA დებიუტი და MMA-ში გადასვლა, თუ ჩემსავით ხართ სტრაიკინგიდან, თუ გადადიხართ MMA-ში, მეტად გაგიადვილდებათ და მეტად მზად იქნებით იმ, ასე ვთქვათ, რითმისთვის, იმ სტილისთვის, ბრძოლის წაყვანის, რომელიც თავისთავად გვკარნახობს MMA-ს წესები და ჩვენი მეტოქეები. მეორე მოძრაობა, რომელზეც მე მინდა თქვენ მოგიყვეთ და მე მგონი ამ სამიდან ყველაზე მთავარია MMA-ს გამძლეობის გამომუშავებისთვის, ეს არის ფეხების დაცვა. არა აქ აზრი რა მიზნისთვის გააკეთებთ თქვენ თქვენს ვარჯიშის დროს, თავის და ტექნიკაზეც,
დიდათ ნუ შემედავები. მე ჩემთვის როგორც ასეთი სწორი ტექნიკა ჯერ ვერ მოვიმუშავე, ზოგი ძახის რომ ის ფეხი უნდა დაიცვა, თუ ფეხისგან დაცვა მოასრულებთ, რომელისკენაც ეძგერება თქვენი მეტოქე, ეს ნიშნავს რომ შეიძლება შენს უნდა გაწიოთ, თუ მარჯვენა, თუ მარცხენა, მარცხენა უნდა გაწიოთ. ა ზოგი მუხლებ მოკეცილია კეთებს. ზოგი პროსტო წევს ფეხებს. თავი ჩემს პრაქტიკიდან რა დავადგინე ჩემთვის და რა აზრით გამოვიტანე, რომ მოჯი დავისგან ფეხებს თუ ვიცავთ, მთავარია აზრი არა აქვს ჯერ იმ ფეხს გაიტან, მუხლზე დადგები თუ როგორ, მთავარია ფეხები, რა შეიძლება შორს დაიკავოთ მოჯი დავისგან. ფეხში თუ ჩაგდოთ, დიდი ალბათობით გადაგიყვანთ უკვე პარტერში. და მერე ჯიუჯიცუზე გვაქვს მარტო იმედი. და აი პარტერამდე რო არ დაგადაგვიყვანოს, მთავარია რომ ფეხები გავწიოთ და უცბად ისევ საბრძოლო მდგომარეობაში უცბად დავდგეთ. ეს ძალიან დამღლელია, დღემდე არ ვარ შეჩეული, მაგრამ ფრიად კარგი მოძრაობა და MMA-ს გამძლეობისთვის ძალიან კარგია. ამ ვარჯიშს ყოველდღიურად თუ გააკეთებთ, დამინჯერეთ თქვენი MMA-ს სპარინგი მეტად გაგიადვილდებათ, მით უმეტეს ისეთ მეტოქესთან, რომელიც ჭიდაობას ხმარობს ხშირად. Ну, შეგვიძლია როგორც ბერპი გავაკეთოთ, გაძნელებული ვარიანტი იგივე ბერპია, შეგვიძლია პროსტა იგივე დაბლი დადგომიდან შევაერთოთ ეს მოძრაობა. დაბლი და ბევრი გადაადგილება, ბევრი თავის მოძრაობა. მესამე და ბოლო მოძრაობა, რომელიც დაგვეხმარება მუხლის და ზოგადად ფეხის გამაგრებაში, ეს არის ფეხში შესვლა. ერთი-ორ სერიაში მინახებია ფეხში შესვლა, მაგარი ხეხარო. თავი როგორც გამომდის, ეგრე ვაკეთებ. ვცდილობ, რა თქმა უნდა, გამაუმჯობესო, მაგრამ ძალიან უგარჯით. როგორც ასეთი ახლა ტექნიკური ხარვეზებითაც თუ ვაკეთებ, მთავარია ის მოძრაობა და მთავარია ის, რომ ვაჩვევთ ჩვენ სტანს ფეხში შესვლით, მუხლზე დაჯდომას და გასწორებას. შეგვიძლია გავაძნელოთ ფეხების დაცვით და მერე ფეხში შესვლით. დაწყები ფეხში შესვლით. ჩვენ ამ ზოლაში ეს სამი მოძრაობა უნდა გამოვიყენოთ. უპირველეს ყოვლისა, ავდგევართ დაბლა, რაც შეიძლება, ბევრი გადაადგილება. ფეხების დაცვა, დაბრუნება ამ პოზიციაში.
Down.